შემდეგი კაზუსი, რომელსაც განიხილავენ შესრულების კონდიქციის გამორიცხვის კონტექსტში, ბათილობის ნორმის მიზნიდან გამომდინარე, ეს არის ეწოდებული შავი მუშის კაზუსი, გერმანულად შვარცარბაიტერფალი. რა თქმა უნდა, ეს შავი მუშა ამ შემთხვევაში გულისხმობს არალეგალური შრომით საქმიანობით დაკავებულს და არაფერი აქვს საერთო, ესე ვთქვათ, რაღაც რასისტულ სლენგთან და გერმანულად ესე არც აღიქმება გერმანულ ენაზე, ну ინგლისურად კიდე შეიძლება ცოტა პრობლემური ყოფილიყო ამ ტერმინის გამოყენება. ქართულად არ არის პრობლემა, თუ შავი მუშა გამოიყენება, უნდა აღნიშნოს არალეგალური შრომით საქმიანობით დაკავებულს, არამედ უფრო რაღაც ესე ვთქვათ, უმადური შრომით და ესე ვთქვათ დაბალ ანაზღაურებადი და ნაკლებ პრესტიჟული შრომით დაკავებულს, ხო, თუმცა ეს და ესე ვთქვათ რასიზმთან საერთო არაფერი არ აქვს და ყოველთვის ჯობია ხოლმე ესეთი მოკლე რაღაც დასამახსოვრებელი კაზუსების და რა ქვია დასახელებებით კაზუსების სახელდება, რომ ეგრევე თქვათ, ისე თქვათ, რაღაც გარკვეული ტექნიკური ცნებითი აპარატის ნაწილი ხდება ხოლმე. ხო და ნუ ისე თქვათ, ეს საერთაშორისო პრაქტიკა იქნება, ეს ანგლო-ამერიკული თუ კონტინენტური ევროპული, ესეთია, რომ გადაწყვეტილებას რაღაც თავისი მეტსახელივით აქვს ხოლმე და ეს აადვილებს მის გამოყენებას, დამახსოვრებას და ასე შემდეგ. შავი მუშის კაზუსი გულისხმობს შემთხვევას, როდესაც ხდება ამ არალეგალური შრომით საქმიანობით დაკავებული პირის დაქირავება რაღაც სამუშაოსთვის, ნარდობის, მომსახურების ან რაიმე სხვა მსგავსი ტიპის ხელშეკრულების ფარგლებში. ეს ხელშეკრულება ბათილია, იმიტომ რომ ესეთი არალეგალური შრომით საქმიანობა, ანუ აკრძალულია შესაბამის კანონით. და მე ხდება იმ საკითხის განხილვა, ანუ თუ მიუხედავად ამისა, ესე ვთქვათ, მაინც გაუწია მომსახურება, შეუძლია თუ არა ამ შავი მუშას მიიღოს ამისთვის ანაზღაურება კონდიქციით, იმიტომ რომ ბათილია, მაგრამ მომსახურება, რომელიც გაუწია, იმ მომსახურებას აქვს რაღაც ღირებულება და შეუძლია თუ არა მოითხოვოს ამ ღირებულებისთვის ანაზღაურება კონდიქციით, ხო? ავიღოთ შავი მუშა, რომელიც დაკავებულია მაგალითად, არის თქო რაღაც მოზაიკოსი, ხო? დაკავებულია სახლის რაღაც შიდა ინტერიერის და ასე შემდეგ მოპირკეთებით, მოზაიკით. ხო და ნუ აი თქო ავიღოთ გერმანია, გერმანიაში მოქმედებს ეს კანონი, არალეგალური შრომით საქმიანობის აკრძალვის შესახებ კანონი, სადაც ჩამოთვლილია პროფესიები და ყველა ამ პროფესიის წარმომადგენელს ევალება, რომ იყოს შესაბამის რეესტრში დარეგისტრირებული, ამას ქვია ხელოსანთა რეესტრი, ესე ვთქვათ. და თუ ამას არ აკეთებს, მაშინ ეკრძალება მუშაობა, ხო? ამ საქმიანობის, ესე ვთქვათ, გაწევა ბაზარზე სასყიდლის სანაცვლოდ. ამ კანონის მიზანი, ну, არის ორი მიზანი აქვს, ერთი საჯარო მიზანი და მეორე კონკრეტულ, ვთქვათ, კერძო პირთა დაცვის მიზანი. საჯარო მიზანი არის პირველ რიგში, ну, გადასახადების, ესე ვთქვათ, მოკრების ეფექტურობა და გაადვილება და გადასახადების დამალვის პრევენცია, რომ თუ ვიღაც დარეგისტრირებულია რეესტრში შესაბამისი ორგანოებისთვის, მარტივია მისი კონტროლი ამ საგადასახადო კუთხით და მისგან გადასახადების ამოღება, ну, ეს გასაგები მიზანია. თუმცა მეორე მხარეც და მეორე საჯარო მიზანიც აქვს ამ კანონს, ეს არის ერთი შეხედვით არც თუ ისე მარტივად და ლოგიკურად ახმადე, ეს არის უმუშევრობის პრევენცია და დაძლევა და უმუშევრობასთან, ასე ვთქვათ, ბრძოლა, ხო? Ну, ცოტა ისე ჟღერს, რომ ესე იგი, სახელმწიფო ადამიანებს უწესებს დამატებით ბარიერებს პროფესიაში შესაღწევად კი არა და თავისი პროფესიით, ასე ვთქვათ, ესე იგი, პროფესიის პრაქტიცირებაში, ბაზარზე, ასე ვთქვათ, საკუთარი მომსახურების გაყიდვაში, ანუ უკრძალავს შესაბამისი, ასე ვთქვათ,
ლიცენზიის რაღაც განათლების და იმის გარეშე პროფესიაში შესვლას, ხო, იმიტომ რომ ხელოსანთა რეესში ესე ყველა ვერ მოხვდება, ჯერ უნდა აიღოს რაღაც დაადასტუროს თავისი რაღაც ასე ვთქვათ, უნარები, ცოდნა, პროფესიული უნარები და მერე კიდე რაღაც ლიცენზიები აიღოს და ხოლ მაშინ და კიდე თქვა სხვა რაღაცეები, რაც არის წინაპირობა ამ ხელოსანთა რეესში მოხვედრის, ხო? და როგორ შეიძლება ესე იგი შრომით ბაზარზე შეღწევის გართულება იყოს პირიქით უმუშევრობის პრევენცია, ხო? ახლა თქვათ აი მაგალითად ელიავაზე უკიდურესი გაჭირვებისგან რომ დგას ხალხი, რომ მაგათ კიდე და ეგეც აუკრძალო და დაავალდებულო, რომ ხა გაიარონ რაღაც გადამზადების კურსი 1000 რაღაცა და დარეგისტრირდნენ, მერე კიდე რაღაც 1000 რაღაც გადაიხადონ და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება იყვნენ ხელოსნები და შეუძლიათ ლეგალურად დაკავდნენ ამ საქმიანობით. ხო, ეს ხო ერთი შეხედვით აბსურდია, მაგრამ ეს ერთი შეხედვით რა, ეს ქართული პერსპექტივიდან, თუ მხოლოდ, ვთქვა, მაშინაცა სახელმწიფო მხოლოდ ვალდებულებებს უწესებს და აკიდებს ხოლმე მოქალაქეებს და თვითნარებს არაკეთებს, მაგრამ ნორმალურ ქვეყანაში და ევროკავშირის ქვეყნებში ამის უკან დგას პირიქ სახელმწიფოს ვალდებულება, ორი მხარე აქვს ამას, ანუ მხრივი ვალდებულება, ესე ვთქვა, საჯარო სამართლებრივი, რომ სანაცვლოდ სახელმწიფოს თავაზობს ისეთ სერვისებს და უფრო ცოტა ისეთ თქვათ რაღაც საპირისპირო შესრულებებს, როგორც არ თქვათ ამ შრომითი ბაზრის ორგანიზება, ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაღაც უფასო სასწავლო კურსები თუ ფასიანი, მაგრამ ისე რომ ყოველთვის ხელმისაწვდომი იყოს, ხო, აი თქვათ ბაზრის ესე თქვათ დარეგულირება, ორგანიზება იმ გაგებით, რომ ყველა ვინც ჩააბარებს, ესე თქვა და მიაღწევს, ესე თქვა ხელოსნის იმას აიღებს, აქვს კვალიფიკაციას და აქვს ლიცენზიას, არ დარჩეს უმუშევარი, სანაცხაურებაც ესეთი იყოს ღირსეული, ხო, თქვა და ნუ ეს სახელმწიფოს უფრო კარგად შეუულია მაგალითად პირობითად ესეთი რაღაც, რომ უფრო გაანაწილოს უბნების თუ რეგიონების მიხედვით, სადაც არის მოთხოვნა და ყველა ერთ ადგილას არ იყოს თქვა თამოკრელი, ისე რომ თქვა რეალურად იმისთვის, რა ქვია, პოტენციური დამსაქმებლის და შემკვეთისთვის იყოს სრულებით შეუძლებელი, ვთქვათ, ამ იმამდე მიღწევა, ხო? ანუ ეს მთლიანი ინფრასტრუქტურა, ბაზრის მოწყობა და ასე შემდეგ, რეალურად თუ სახელმწიფო თავის დავალებებს ასრულებს და თავის მოვალეობებს ასრულებს, სრულებითაც არ არის უაზრო იმის დეკლარირება, რომ არალეგალური შრომითი საქმიანობის აკრძალვა, ხო, რეალურად ხელს უწყობს უმუშევრობის აკრძალვას, ის რომ ადამიანი, ну, ხო, ну, ამის გარდა რა ჩამოთვლა, კიდე ბევრი ის არის და ფაქტორია, რომ რეალურად ეხა ხდება ამის, თქო, ხანგრძლივ პერსპექტივაში ხდება ამ შრომითი ძალის ისე ორგანიზება, რომ არ არის დამოკიდებული რაღაც ყოველდღიურ შემოსავალზე, დღეს ის არის რა, სანტექნიკოსია, ხო, ტაქსისტი, ზეგისა და მაზე კიდე საერთოდ ისე დღეში واردება და ისეთ სიდუქჭირეშო საერთოდ ყოველფს თავსანებებს, ხო რა, ну ეს მოკლედ ამის ორგანიზება სახელმწიფო სრულის შემთხვევაში ძალიან კარგად შეუძლია, უფრო კარგად ვიდრე ესე თქვა მუდმივ რაღაც თვითდასაქმებულობის და იმის, რა ქვია, ველური ბაზრის პირობებში ადამიანების ესე თქვა თავის ნებაზე მიშვება და ის, ხო? მოკლედ ახლა ეს ექსკურსი გვჭირდება იმისთვის, რომ მე საბოლოოდ ეს მიზანი ხდება კონდიქციის კონტექსტში აქტუალური. მოკლედ ეს ორი მიზანი აქვს, ესე იგი გადასახადები და მუშაობასთან ბრძოლა და ფაკულტატური და დამატებითი მიზანია, რომ ესე იგი ბაზარზე შეთავაზებული სერვისების გაუმჯობესება. რომ ესე თქვა, ვინც არის ესე თქვა პროფესიონალი ხელოსანი, რომელსაც გაიარა ყველა ეს წინაპირობა, რაც ჭირდება ხელოსანთა რეესტრში მოხვედრას, უფრო უფრო ხარისხიან სერვისს თავაზობს იმას, რა ქვია, სურველს, ვიდრე ესე თქვა თვითდასაქმებულ, რომელიც უბრალოდ ესე თქვა გაჭირვების გამო არის ამით დაკავებული და ყველა, ხო, ესე თქვა როგორც იტყვა, ყველაფერს კიდებს ხელს, იმიტომ რომ ნუ ესე ხა სხვაგვარად თავს ვერ გადაირჩენს, ხო? ავიღოთ ახლა ესეთი უმარტივესი მაგალითი, რომ შემკვეთმა მაგალითად დაიბარა მოზაიკოსი, ესე თქვა, რომელიც არ არის დარეგისტრირებული რეესტრში და არის ესე თქვა არალეგალური შრომითი საქმიანობით დაკავებული, ანუ შავი მუშა იმ ზემო ხსენებული გაგებით, რაც თქვით, და
ну, сховат кот сахлис, рагас таус, самзареулос, то расац апиркетები ხოლმე, ам мозаიკით მოპირკეთება. Ам шаба мушам, так вот мушам, жобест даорхват. Ყველაფერი შეასრულა პატიოსნად. Გააკეთა ყველაფერი. Მე შემკვეთმა გამოარკვია, რომ იდეაში ეს არალეგალური შრომაა და არა, ანუ იდეაში ცარია არალეგალური საქმეებით დაკავებული ეს კაცი. Ხომ და ამ მიზეზით აპირებს უარი უთხრას ნარდობისთვის, ამ ნარდობის ფარგლებში შეპირებული გასამძლეს გადახდაზე. ხო, ეს ნარდობა არის ბათილი, მან ძალიან მარტივად რომ თქვათ, იმიტომ რომ ეს გერმანული კანონი არალეგალური შრომით საქმეების შესახებ შეიცავს ორმა გაკრძალვას, ანუ უფრო ზუსტად ორივე მხარისათვის კრძალავს ამის გაკეთებას, ნარდობის დადებას. ესე იგი, ეკრძალება როგორც შემკვეთს ნარდობის ფარგლებში და იქირაოს ესე ვთქვათ, არალეგალურ შავი მუშა, არალეგალური იმით დაკავებული პირი, ისევე როგორც ამ შავ მუშას ეკრძალება ნარდობის ფარგლებში გაუწიოს, ან მომსახურების ან რამის მსგავსი ხელშეკრულების ფარგლებში გაუწიოს მომსახურება შემკვეთს. ანუ ორივე მხარისთვის აკრძალულია იმის გაკეთება, რაც ამ кейსში გააკეთეს ესე იგი მხარეებმა, და ეს ორმა გააკრძალო, როცა გარიგების მონაწილე ორივე მხარე არღობს კანონს, არის ასე ვთქვათ სტანდარტული შემთხვევა და რაღაც ესეთი საწინდარი იმისა, რომ ეს გარიგება გაბათილდეს როგორც კანონსაწინააღმდეგო 50-მე 14 მუხლის პირველი ვარიანტის მიხედვით, საქართველოსში და გერმანიაში შესაბამის ნორმის მიხედვით, იმიტომ რომ ხოლმე როცა ერთი მხარე არღობს კანონს, ხო, მაგალითად მივდივარ რაღაც ვთქვათ მაღაზიაში და ყიდულობ იარაღს, იმიტომ რაღაც ვთქვათ ცივი იარაღს, იმისთვის რომ მე ვიღაც დავაზიანო ამით, ხო? მანდეს ناسკიდობა არ არის ბათილი, იმიტომ რომ მეორე მხარემ თუ არ იცის, კი მე უკვე დანაშაულის ჩადენის იმაზე ვარ, რეჟიმში ვარ, ხო? დანაშაულის მომზადების რეჟიმში ვარ, რაც უკვე კანონსაწინააღმდეგოა და ამის ფარგლებში ვდებ გარიგებას, მაგრამ მეორე მხარემ თუ არ იცის, მეორე მხარის ნდობა არის დასაცავი და სამოქალაქო სამართლებრივად არ ბათილდება, მიუხედავად იმისა, რომ სისხლის სამართლებრივად დასჯად იქმედება და კანონსაწინააღმდეგოა. სამოქალაქო სამართალში მეორე თუ მეორე მხარე არის, ასე ვთქვათ, არ მონაწილეობს დანაშაულში, ხო, მაშინ ეს გარიგება მისი ნდობის დაცვის მიზნიდან გამომდინარე, ხა იმან რა დააშავა, ანუ რჩება ნამდვილი. თუ იმანაც იცის, რომ დანას იმიტომ ყიდულობ, რომ მე ვიღაც სასამითი, ვთქვათ, ზიანი მივაყენო, მაშინ უკვე მაშინ ეს ناسკიდობა ბათილდება, იმიტომ რომ ორივე მხარე ვარღვევთ კანონს, მე უკვე რაღაცნაირად მომზადების სტადიაზე ვარ და ეს კიდე თანამონაწილეობის თუ რაღაც დახმარები, ხო, თანამონაწილეობის რაღაც ფორმის ის არის, რა ქვია, თანამონაწილეობა შეერაცხება იმას უკვე დანაშაულად, ხო? ესეთი რაღაცა. ხო, და ამ შემთხვევაში, ესე იგი, როგორც შემკვეთი, ისე შავი მუშა არღვევს კანონს, ამიტომ ეს გარიგება იდეაში ბევრი, ესე ვთქვათ, მიკიბმოკიბის გარეშე ცალსახარო ბათილია ეს ნარდობა. თუმცა ნარდობა თუ ბათილია, ესე იგი შეიძლება მისი უკუქცევა კონდიქციით, შესრულების კონდიქციით და უკვე იმ სტადიაზეა მიყვანილი ეს ნარდობა, რომ ბათილი ნარდობა, რომ ერთმა მხარემ შეასრულა, ხო? ანუ მუშამ შეასრულა, რაც ნიშნავს იმას, რომ იდეაში და ზოგადი წესი თანახმად შეუძლია კონდეს შესრულების კონდიქცია იმ შესრულების უკუმოსათხოვად, ხო, უკანმოსათხოვად, რაც გაუწია შემკვეთს. ხო, ანუ შეულებებად მე რა რო არალეგალური საქმეებით დაკავებული, ანუ არალეგალური არის თვითონ ამის მხრიდან ეს საქმიანობა, თორე თვითონ საქმიანობა არალეგალური არ არის, ხო? ანუ უბრალოდ ანუ იმის სამოქალაქო ბრუნვაში ბაზარზე აქვს ამას რაღაც ტიპის ღირებულება, ხო? ეს რო იყოს რაღაც ისე რა ვიცი, შელოცვა და გამოლოცვა და რაღაც გასაგები, მაგას არა აქვს ბაზარზე ღირებულება, მაგრამ ხა იმის რა ქვია, სამზარეულოს მოპირკეთებას აქვს ღირებულება და კონდიქციური გაგებით სამართლებრივი სიკეთის მინიჭება განისაზღვრება სწორედ ამ თვითონ ამ შესრულების შინაარსთან გამომდინარე და არა იმისთან გამომდინარე, ვინ ასრულებს, ხო, ეს სხვა პრობლემაა, გარიგებას ეგ აბათილებს, მაგრამ შესრულების კონდიქციის პირველი წინაპირობის, კერძოდ რაიმე ქონებრივი სიკეთის მინიჭების ეტაპზე ვერ ვიტყვით, რომ
ანუ გამორიცხულია რომ ესე თქვა ამ გზით წავიდეთ რომ სრულებთ არასწორი ხიმ რომ თქვა რომ თუ შავი მუშა ასრულებს რაიმეს მაგა ეგ ეს არის რა ქვია სამოქალაქო ბრუნვის ობიექტი აღარ არის ეგ მომსახურება ხო არის რა თქმა უნდა ანუ მიანიჭა ეს ესე თქვა ეს მომსახურება არ მატერიალური მაგრამ ქონებრივი სიკეთე იმის მოპირკეთება რა ქვია ეს იყო და შეიძლება ქონდეს ჟე ანუ კონდიქციით მისი ღირებულების გულმოთხოვნის უფლება ხო რადგანაც რაღაც არაერთხელ უკვე ვახსენეთ ხო აქ შემოდის უკვე ეს ცენტრალური თემა ესეთი кейსების რომ იბლოკება თუ არა ამ შავი მუშის კონდიქცია 976 параграф მომუხლის მეორე ნაწილის და ეკვე პუნქტით რომელიც ამბობს რომ შეიძლება შესრულების კონდიქცია გამოირიცხოს თუ მისი განხორციელება ანუ მის საფუძველზე მინიჭებულის უკუმოთხოვნა ეწინააღმდეგება ბათილობის ნორმის მიზანს ანუ იმ ნორმის მიზანს რომელიც გააბათილა ეს გარიგება ანუ ამ არალეგალური შრომის საქმეების აკრძალვის შესახებ კანონის შესაბამის ნორმის აღწერია რომ ამის გაკეთება არ შეიძლება რომ არ უნდა დაიქირაო და არ უნდა გაუწიო მომსახურება თუ ხარ შავი მუშა ხო ერთი მოსაზრებით არეწინააღმდეგება შავი მუშისთვის კონდექციის კონდიცირების უფლების მიცემა არეწინააღმდეგება ამ კანონის მიზანს არეწინააღმდეგება, იმიტომ რომ კი, კანონის მიზანია პრევენცია ამ შავი ეს თქო არალეგალური შრომის საქმიანობის, რომ ბაზარზე აღარ იყოს ამ საქმიანობით დაკავებული ხალხი და პირიქით ყოველას კონდეს სტიმული რომ გადაერთოს თქო ლეგალურ სფეროში შემოვიდეს და ლეგალური შრომის საქმიანობით დაკავდეს, მაგრამ ეს სტიმულის წარმოების ეფექტი ხო რადგანაც ვისაუბრეთ ერთ მოსაზრებით მიჩნევა საკმარისად არის უზრუნველყოფილი სხვა სანქციებით ისე რომ აღარ არის საჭირო კიდე ხა ეს შავი მუშა ამითიც დავაზარალოთ და ეს სანქციაც ესე თქვა დავადოთ კისერზე რომ კონდიქციაც წავართოთ და რა საქმიანობაც და რა მომსახურებაც გაუწია იმისთვის ვეღარ მიიღოს ანაზღაურება იმიტომ რომ ეს სხვა სანქციები არის ის რომ ასე თქვათ, ну, გადასახადების იძულებით ამოღება და დაკისრება მასზე და გადასახადების დამალვისთვის და შემდეგ პასუხისგება, როგორც საგადასახადო სამართლებრივი, ისე სისხლის სამართლებრივი, თან ეხა ეს საქმიანობა ისე ხდება, რომ თქვათ, რაღაც გაგებით ამ შავმუშას უწევს საჯარო სივრცეში გამოსვლა, რაღაც პოზიციონირება საჯაროდ, ხო, ეხა ისე ქუჩა-ქუჩა ვერ ივლის და ვერ იმას იზამს რა ქვია ყოველ მსურველს და კარდაკარ ვერ ჩამოვიდეს და ვერ შესთავაზებს თავის მომსახურებას ხო რაღაც უნდა გაუკეთოს საკუთარ თავს და საკუთარ სერვისებს ესე ვთქვათ რეკლამა იქ გამოსცეს და ანუ ამას მარტივად შეიძლება ამის აღმოჩენა იმითი რა ქვია შესაბამისი ინსპექციების და ზოგადად ორგანოების მიერ და მოკლედ ესე ვერ დაიმალება და დიდი სტიმული არ აქვს ისე დაცო ამბობენ რომ ანუ აგერ საგადასახადო ცალკე მიაკითხავს და ცალკე კიდე პროკურატურა და ასე შემდეგ ხო და მოდი ეს კონდიქცია მაინც დაუტოვოთ თუმცა მეორე და გაბატონებული მოსაზრება მომსო არ არის სწორი კონდიქციის და კონდიცირების შესაძლებლობის დატოვება და ამ დეკვე პუნქტით ასაც გერმანიაში ესატყვისება 817-ს მეორე წინადადება სამოქალაქო კოდექსის 817 პარაგრაფის მეორე თუ გენერალური პრევენცია, ანუ თუ გვინდა მაქსიმალურად ეფექტურად მიღწევა რაიმე მიზნის, რაიმე სამართლებრივი მიზნის, ამ მიზნისთვის უნდა გამოიყენოთ გენერალ, ანუ მისი კონტრკმედების ასაკრძალად, უნდა გამოიყენოთ გენერალური პრევენცია და ეს კანონი სწორედ ესეთ რამეს ისახავს მიზნად და ამ კანონიდან იკითხება ეს თქო გენერალური პრევენციის გააქტიურების აუცილებლობა და თუ გენერალური პრევენცია გვინდა, მაშინ უნდა წავართოთ უკლებლივ ყველაფერი, უკლებლივ ყველა სამართლებრივი პოზიცია და ბენეფიტი უნდა ჩამოერთვას შავ მუშას, რომ აღარ ქონდეს სტიმული დაკავდეს ამ საქმიანობით. და ანალოგად და მაგალითად მოყავთ თქო სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. რომ მაგალითად ისევ რაღაც რაღაცა ვახსენეთ ეს შეკვეთილი მკვლელობა, ხო, ну თუ შეკვეთილი მკვლელობის გარიგება დავდე ამ განზრახვის ფარგლებში დავდე გარიგება გასაგებია როცა დამიჭერენ მე მქრება რაღაც მრავალწლიანი ციხე
და იდეაში მაღაზია უარეს რაღაცნაირად დამემართოს, ანუ მაღაზია მეტი ესე თქვა შემაშინებელი და ამ საქმეზე ხელის აღების გამოწვევის ეფექტი და მასტიმულირებელი ეფექტი რაღაც უნდა ჰქონდეს, თუ არა მრავალწლიან ციხეს, ხო, სიცოცხლის სამართლებრივი პასუხისგებლობას, ხო? მაგრამ მან მაინც არავინ არ დაობს, რომ ის გარიგებები, რაც დავდა ეგენის ბათილია ამის ფარგლებში. ანუ მიუხედავად იმისა, რომ აი შეკვეთილი მკვლელობისას ერთ-ერთი მკაცრი სანქცია მემუქრება, მაინც დამატებით გენერალური პრევენცია მოითხოვს, რომ ყველაფერი სხვაც გაცილებით ნაკლებ მნიშვნელოვანი მომენტში, მაგრამ ზოგადად მაინც ესე იგი სამართლებრივი, ესე იგი სამართალმა საერთოდ არ აღიაროს ჩემს მიერ განხორციელებული ქმედებების მნიშვნელობა და არაფერი სასარგებლო, რაც მინდა არ მომანიჭოს, თუ გვინდა რომ საერთოდ ესე ყოველგვარი სტიმული წამერთვა ამ ტიპის ქმედებების ჩადანისადმი, ხო? ამიტომ აქაც იგივე ლოგიკა და იგივე ეს გადმოაქვთა რეალურად ამ საგადასახადო და სისხლის მიღმა, ასევე შავმუშას აკარგვინებენ ასევე კონდიქციასაც. უბრალოდ არ მარტო შავმუშას, არამედ ეს ზოგადი პრინციპია ამ გარიგების კონდიქციის გამორიცხვისა, რომ გენერალური პრევენცია თუ ესეთი კანონი გვაქვს ორმხრივი აკრძალვა და შემდეგ კონდიქცია ზოგადად უნდა გამოიცხოს. მაგრამ აქ შემოდის მესამე მოსაზრება, რომელიც ამბობს, რომ კი, ეს გენერალური პრევენცია სწორია და ამ სიტუაციებს მიესადაგება ეს იდეა და ესე უნდა მოიქცეთ ზოგადად, მაგრამ რა უყოთ იმას, რომ ეხლა ეს შავმუშა ძალიან ესე ვთქვათ სოციალურად დაქვემდებარებულ მდგომარეობაში და როლშია და საფეხურზე გასაგებია ხო იქ. ნუ ვთქვა გერმანელი შავმუშა ისეთ შავდღეში არ არის როგორც ქართველი, რა თქმა უნდა, მაგრამ იქაც გაიცხოვრებისგან შეიძლება ეს ქართველია იქ გერმანიაში შავმუშა ეგეც არის. ნუ გაიცხოვრებისგან არ არის მაგით დაკავებული, თორე ესე რო არ უჭირდეს რატო იმას იზამდა, რა ქვია, არ გადავიდოდა ლეგალურ სფეროში, ხო? ამის კონტრარგუმენტი არის უფთა გერმანული, რომ შავმუშა ყოველთვის არ გულისხმობს ფინანსურად და სოციალურად რაღაც ეს თქვათ ცუდღეში მყოფ ადამიანსო და ეს შეიძლება ამის უკან რაღაც ლოგიკა იდგეს, იმიტომ რომ გერმანიაში ხელოსნობით ძალიან კაი ფული შეობა, კარგ ხელოსან შეიძლება კარგი იურისტი ბევრად მეტი ანაზღაურებას ქონდეს, ნუ გააჩნია როგორ აქ ის და თავისი საწარმო დაორგანიზებული და იქ ის თქვათ ესე არ არის განაწილებული, მაინც და მაინც რაღაცნაირად ესეთი ინტელექტუალური პროფესიის წარმოადგენ, ნუ გასაგებია როგორც არის, ხო, ანუ თუ ადამიანი შრომობს და უზოგავად და რაღაც სასარგებლოს აკეთებს, ძალიან კარგ ფულს იშოვის განვითარებულ სამყაროში, განსხვავებით განვითარებლისაგან. ეს ერთი, ну ეს არგუმენტი ხა საქართველოში არ გამოდგება, მაგრამ მეორე უფრო მნიშვნელოვანი არგუმენტია იმის, ესე იგი, იმ უფრო კონტრარგუმენტია იმ ეს თქვა რეპლიკაზე და იმაზე, რა ქვია, თქოთ იმ პერსპექტივაზე, რომ შავმუშა ცოდოა და ამიტომ მომოდი გამონაკლისის სახით გენერალური პრევენციიდან დაუშვათ გამონაკლისი და აქ ხართ მაგალითად აი სამართლებრივი მექანიზმი ამის კორექციისა არის კეთილსინისერების პრინციპი, რომ კონდიქცია დაუტოვოთ, ანუ ეს დეკვე პუნქტი გავანეიტრალოთ კეთილსინისერების პრინციპზე დაყრდნობით, რაც არის ჩვენთან მერვე მუხლის მესამე ნაწილი, ხო? აი ამაზე კონტრარგუმენტი არის, რომ რეალ შავმუშას კი არ ჩაგრავთ ამ სიტუაციაში. არამედ ჩაგრავთ პირველად შემსრულებელს, ვინც ასრულებს პირველად, ის აგებს. პირველად პირიქით შემკვეთს რო გადაეხადა ფული და მე შავმუშას უარია თქვა შესრულებას, მაშინ იმპულსაც აღარ მოითხოვდა შემკვეთი უკან შესრულების კონდიქციით. და ეს არის ყველაზე ეფექტური სანქცია, რომ პირველად ვინც ასრულებს, ის აგებს და ორივე იყოს მუდმივ გაურკვევლობაში და არაფერი გარანტირებული არ ქონდეს, არც ერთმა არ იცოდეს, რომ ეხლა უბრალოდ ორივე მიცოდეს, რომ ეხლა რომ ამით რომ ამ საქმით როა დაკავებული, ერთი ქირაობს შავმუშას და მეორე ასრულებს ამ ესე შავმუშის სტატუსთან საქმეს, ორივე მიცოდეს, რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლება ყველაფერი დაკარგოს, ანუ თუ შეასრულოს და ფული ვერ მიიღოს, ამ პირიქით გადაუხადოს და სამუშაო ვერ მიიღოს და ესე ვთქვათ, და ეს გაურკვევლობა დამოკლეს მახვილივით, ეკიდოს ორივეს თავზე მთელი ამ პროცესის განმავლობაში და მერეც. ხომ ყველაზე ესე ვთქვი ეფექტური სანქცია არის გაურკვევლობა. ესე მიიჩნევს გერმანულ სასამართლოს, აქ სწორიც არის. არსებობს გამონათქვამი, რომ სჯობს
საშინელი დასასრული, ვიდრე დაუსრულებელი საშინელება, ხო? და დაუსრულებელი საშინელება სწორედ გაურკვევლობა, ანუ მოლოდინი ერთ ეგივეა, ხო? მოლოდინი გაურკვევლობა ნიშნავს, რომ ელოდები რას, რა წარფერი არ დამდგარა ჯერ. და აი მოდი ეს დავკიდოთ ამათ თავზე, ანუ ორივე იყოს ჰაერში გამოკიდებულიო, ესე წყვეც ამ кейსებს გერმანულ სასამართლოს. იდეა სწორიც არის. იმიტომ რომ ყველაზე ეფექტურად ამ ფორმით შეიძლება აიძულო ეს ხალხი ხელი, ანუ ეს ხალხი რა, ანუ ადამიანები ზოგადად ხელი აიღონ ამ ტიპის აქტივობაზე. Ну ეს არის ესე ვთქვათ გერმანულ პერსპექტივას. საქართველოში ეს кейსი არ გამოდგება აი ამ სანქციების, აი ამ რეჟიმის და ამ იდეის აღსაწერად, რაც ნიშნავს პირველად შემსრულებლისათვის კონდიქციის გამორიცხვა და წართმევა, რომ წაერთვათ საბოლოო სტიმული რაიმის კეთების, რაც გვინდა, რისი იმისის გვინდათ, რა ქვია, სტიმულის წართმევაც გვინდა. იმიტომ ჩვენთან ძალიან ნამსობა გამოდის, რომ ეხლა ესე ვთქვათ ამ შავ მუშას, ну იმდან დუხჭი მდგომარეობაში ეს ხალხი, ვინც თუ შემოვიდა ეს კანონი, ხო, რომელიც მის მიღმა იქნება დაკავებული ამ საქმეებით, რომ კიდე რა თქვა კონდიქციას დავაკარგინოთ, ეს სრული, ესე ვთქვათ, მარაზმი და უნავსობი იქნება, მაგრამ ნუ აი ეს უფრო, ესე ვთქვათ, ეს არის რაღაც ეს პარადიგმატული შემთხვევა აი ამ ტიპის სანქციონირებისათვის, რა მოკლედ მაგის მაგალითად მოვიყვანე და არა იმის მაგალითად, რომ ზუსტად იგივე უნდა გადმოვიღოთ საქართველოში, სადაც ესე ვთქვათ გასაგებია რაც ხდება და რის გამოც კიდევს ხალხი და მოკიდებს მომავალში ამ ტიპის საქმიანობას ხელს, ხო? ეს არის ესე იგი მეორე შემთხვევა, მეორე ტიპი, თუ მესამე, წინა ორისგან განსხვავებული, როდესაც აი თქვათ ადვოკატის შემთხვევა იყო, როცა ადვოკატი უბრალოდ საჯარო მოხელე რომ ითავსებდა ადვოკატობას, ეგ იყო შემთხვე, როცა მარტო ერთ მხარეს უკრძალავს და ერთი მხარე სანქციონირება და მას გამორიცხება კონდექცია, ხო? იქ თქვათ კლიენტი ვინც მივიდა ადვოკატთან, ის თუ ფულს გადაუხდი და ის არ დაკარგავდა კონდექციას და მოითხოვდა თავის ფულს უკან, ხო? მაგრამ ადვოკატი ვერ დაახლოებით ეგეთივე იყო გამკლების ეს ხი შემთხვევა. ეს არის შემთხვევა, როდესაც ორივე სანქციონირდება და ორივეს, ესე ვთქვათ, დასწრებაზე, უფრო სწორად, ვინც პირველი ასრულებს, ის აგებს და აი ამ ტიპის კანონების შემთხვევაში და ამ ტიპის გამაბათილებელი ნორმის შემთხვევაში, ბათილობის ნორმის შემთხვევაში, სწორედ ეს წარმოადგენს მიზნის ეფექტურ განხორციელებას. ეს არის მეორე ტიპი. კიდე არსებობს სხვა ტიპიც, რომელზეც შემდეგ პოდკასტში ვისაუბრებ.